მადლობა წარდგენისთვის, ბოდიში მართლაც ტრიალი მომიწევს. მე ალბათ უფრო პირველ ნახევარში უნდა გამოსულიყავი, იმიტომ რომ არც პოლიტიკოსი ვარ, არც ექსპერტი ვარ და ამიტომაც მე შემიძლია გამოვხატო ჩემი აზრი. ის აზრი, რომელიც ბოლო 1 წლის განმავლობაში ბევრ თქვენგანთან ერთად ჩამოვყალიბდა რუსთაველის გამზაზე, რუსთაველის აქციაზე. და ალბათ საქართველოში ეს რუსთაველის აქცია ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი არის და არის წამყვანი არა მარტო საზოგადოებისთვის, არამედ ყველა პოლიტიკური პარტიისთვისაც. ძალიან ცუდია, რომ თქვათ ჩემი სახელიასა გახმაურდა იმ ჩვეულებრივი საქციელის გამო, რასაც ალბათ ყველა ჩვენთაგანი ჩაიდეს. და ზუსტად იგივე ვაკეთებ მეც ბევრ თქვენგანთან ერთად, როდესაც რუსთაველზე ვარ და ვაპროტესტებთ. სამწუხაროდ არა გაყალბებულ არჩევნებს, არამედ საქართველოს კურსის შეცვლას, რომ საქართველო აღარ მიდის ევროინტეგრაციის გზაზე. და ეს არის ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ბრალი. და სამწუხაროდ საზოგადოებას მოგვიწია ჩვენ ხელში აგვიღო ეს ძალაუფლება, რომ ეს ბრძოლა გვეწარმოებინა არაქართული მთავრობის და პარტიის წინააღმდეგ. ბოლო 30-35 წლის განმავლობაში ყველა არჩევნებში, რაშიც მონაწილეობა მქონდა მიღებული, მე ხმას ვაძლევდი ვიღაცის წინააღმდეგ. მე არ მიმიცია ხმა ვიღაცის ხარდასაჭერად, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ კომუნისტური პარტია უნდა გადავარდნილიყო, საქართველოს თავისუფალი უნდა გამხდარიყო, ვიცოდი, რომ შევარდნაძე არ ვარგოდა და ამიტომ უნდა გადავარდნილიყო, ვიცოდი, რომ ნაციონალური მოძრაობა ძალიან ბევრი დანაშაული ჩაიდინა და ამის გამო მივეცი ოცნებას და ახლა ვიცი, რომ ოცნებას შეიძლება უფრო მეტ დანაშაულს ჩადის. და სამწუხაროდ შემდეგ არჩევნებზეც, რომელიც ჩატარდება საქართველოში, ეს იქნება რიგარეშე თუ გეგმიური, მე ისე ვიღაცის წინააღმდეგ მომიწევს მიცე ხმა. მაგრამ მე მინდა, რომ დადგეს ის დრო, როდესაც მე ხმას მივცემ პროგრამას. ხმას მივცემ პროგრამას და არა პიროვნებას, არამედ პარტიის პროგრამას. თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ სამწუხაროდ მარტო კაცი ჭამაში ცოდვარიო. ერთი პარტია და ცალკე ნებისმიერი ოპოზიციური პარტია ვერ შეძლებს ოცნების დამარცხებას. ზუსტად ეს არის, რომ სამწუხაროდ ოპოზიციური პარტიები ჩაერთვნენ ბიძინა ივანიშვილის თამაში და თავიანთი ძირითადი საფიქრებელი გადატანილია არა ოცნების წინააღმდეგ, არამედ ერთმანეთის ჭიდაობაში, რომ ვინ იქნება მეორე. თუ ადამიანი მეორე ადგილზე ფიქრობ, შენ ვერასოდეს ვერ გაიმარჯვებ. ჩვენი მიზანი უნდა იყოს ვიყოთ პირველი. და ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ყველა ოპოზიციური პარტია დღესდღეობის თავისი ეგო უნდა მოთოვკოს, გაერთიანდეს. თუნდაც ერთი სია იქნება თუ არა აქვს მნიშვნელობა, რომ ერთი მიზანით დადგენ და თქვა, ჩვენ დღეს იქნება თუ ხვალ არჩევნებზე უნდა დავამარცხოთ ოცნება. უნდა ჩამოყალიბდეს დროებითი პარლამენტი, რომელიც მაქსიმუმ 1 ან 2 წლის განმავლობაში იფუნქციონირებს, საქართველოს დააბრუნებს ევროინტეგრაციის გზაზე, მიიღებს ევროკავშირთან და საზოგადოებისთვის საჭირო კანონებს, რომელთაც განთავისუფლდება პოლიცია, სასამართლო, იქნება თავისუფალი არჩევნები და აი მე ყველა პარტიამ თავისი ეგო გამოიჩინოს, თუ მას რა შეუძლია. იმის დამიხედვით ის შეპირება ყველა შეუძლია. იმის დამიხედვით თავის დანაპირებს როგორ ასრულებს 3-4 წელიწადში ან 1 წელიწადში გამოჩნდება, რომ რომელი პარტიის რა წარმომადგენელი რა გეს ჩაატარებს. მე რო გითხრათ, რომ როგორ უნდა შეიცვალოს ჯანდაცვის პოლიტიკა, არ ვიქნები მართლა, რომ მე ვარ პრაქტიკოსი ექიმი, მე არ ვარ ექსპერტი. ეს უნდა მოგვაწოდოს პარტიებმა და იმის დამიხედვით მე მის პროგრამას როგორ დავუჭერ მხარს, ეს ამით ის მოიპოვებს უფრო მეტ ადგილს პარლამენტში და უფრო მეტი როლი ექნება ქვეყნის მართვაში. ეს მინდოდა ძირითადი რაც მე თქვა, მაგრამ კიდევ ერთს დავამატებდი, არ ვიყენებ ჩემ 10 წუთს ბოლომდე, ვუფრთხილდები თქვენ დროსაც, იმიტომ რომ ალბათ რუსთაველზეც გასასვლელი ვიქნებით ყველანი.
ჩვენ ბრძოლა რუსთავაზე უნდა გავაგრძელოთ და კითხვაზე თუ რისთვის ვიბრძვით, მე მინდა უინსტონ ჩერჩილის სიტყვებით გიპასუხებს. აი, როდესაც ჩვენ ბრძოლას შევწყვიტოთ, მაშინ გაიგებთ რისთვის ვიბრძოდით.